მოგესალმებით ჩვენო გამომწერებო. დღეს გვექნება ჩელენჯები და ეს არის უკვე პირველი ჩელენჯი. დავიწყოთ ლილე. დავიწყოთ. კარგი, მეტი სამართლიანობისათვის ავჩეხოთ უნო. ჩეხოთ უნო. აქ დაიწყე. პირველი დავიწყე. 1. 7. 1 2 3 4 5 6 7. კაი. 7 1 2 3 4 5 6 7. მე 7. რა ხდება? 2 3 4 5 6 7. ეხლა სულ 7 ამოვიდა. 3 1 2 3 4 1 2 3 და 4. აბა 1. რაღაცა არ გიმართლებს ლილუ დღეს. 3 1 2 3 2. რატო? დეიდას მოგება არ გიხარია? 4 მიხარია. 1 2 3 4. კაი, ეხლა ჩემი ჯერია 2 1 2. ლილე მოვიგე აშკად, მოვიგე, 1, აუ არა და 2 3. აი არა, გააგზელე, გააგზელე. 4 1 2 3 4. რაღაცა ჩაგიხატე რა. ჩაგიხატე რა, ესე იგი, შენთან არა მაქვს საერთოდ ბედი. საერთოდ. მოიგე, მოიგე. დედა, შენ საერთოდ ბედი გქონია ოდესმე? შენთან არა ლილე, მანადგურებ. ეხლა კი გადავდივართ მეორე ჩელენჯზე და იმედია მე მოვიგებ. მე მოვიგებ ხალხო, მე მოვიგებ, მე მოვიგებ, მე მოვიგებ, მე. აა, ეს მე მოვიგებ. მე, ნახოთ. მოდი იყოს 4 სანტიმეტრი. აი, იყოს, აბა მინდი. აი აქამდე იყოს. აბა, იმედი მაქვს ორივე გულს გადაგიხაზა. უყურე რა. მიდი აბა, გაზომი. აი, მე გავზომა. ეს არის 2 სანტიმეტრი. ორია შენი. ჩემი რამდენია? შენი? მე ცოტა კარგად. შენი 2-ია. ჩემი 2-ია. დავემთხვიეთ. ვა, რა სიზუსტით მივიდივარ? ეხლა მე ვიტყვი მაშინ სანტიმეტრს, კარგი? კაი, ეხლა შენ თქვი. კარგი, ეხლა მე ვიტყვი მაშინ 2 სანტიმეტრს. 2 სანტიმეტრს, კარგი. ეც გავხაზო. გვისაკმარისია. კარგი, ეხლა მე გავზომა, მოიცადე. კაი, აბა. 1 სანტიმეტრი. 1. აბა შენი? ცოტა. ჩემიც 1 სანტიმეტრია. რა არის ლილე? რა ხდება? ეხლა შენ თქვი სანტიმეტრი. ეს მე მგონი ფრეთი დამთავრდება. მიდი აბა. კაი, მოდი იყოს ახლა 5 სანტიმეტრი. იყოს. გულები ცოცხალია ჯერ. ხო. ჩემი აზრით საკმარისია. აბა მიდი. აბა გავზომოთ, გავზომოთ. არ მომატყო იცოდე მანდ. არა. 3 სანტიმეტრი. შენი 2 სანტიმეტრია? შენი უფრო ახლოა. ჩემი უფრო ახლოა, მე აა, მიდი გადახაზე. მომიკლა გული. მომიკლა. კარგი, ახლა მე ვიტყვი მაშინ სანტიმეტრს. იყოს 7 სანტიმეტრი. კარგი. ხო, დახაზე. მგონი მეყოფა. მიდი აბა გაზომე. თაც იმედია იქნება ზუსტად 7 სანტიმეტრი. 5 სანტიმეტრია. 6, სადღაც ხო, მიახლოებული კი ხარ. კარგი, ახლა ჩემი ჯერია, მოიცოდე. შენც მე მგონი იგივე ხარ? კი. იგივეა. კაი, თქვი სანტიმეტრი აბა? კაი, იყოს მოდი 2 სანტიმეტრი. 2? კაი. იყოს. მიდი აბა. გავუშვათ. მე მგონი ცოტა ბევრი გამოვივიდა არც. მე რა პატარაა? ეგ მე მგონი 1 სანტიმეტრი იქნება, არც კი. მიდი აბა. 1 სანტიმეტრი. ჩემ მაშინ ყველაზე პატარა იქნება და შენ მომიკალი კიდე გული. აი. გადახაზე. კეთო. კიდე მომიგო. ხო, თქვი რომ მე მოვიგე. ღმერთო რა დავაშავე, რა დავაშავე. ნუ ავჩეხოთ ლილუ. კარგი? ნუ ჩურჩულებ, რა თქვი? გამომიწერე მეთქი. აი. ნახოთ აგერ. დაიწყე. დავიწყე. 9. აბა. 2. იმედია კიდე მე მოვიგე. დამიდე, დამიდე. ჯერ ყველაფერი წინ არის ლილე. 3. 3. 8. 8. იმედი არ მომიგებ. 9. როგორ არ გინდა ჩემი მოგება რა? 8. 8. ეს არის 9. 9 არც ერთს არ გვაქვს. არც ერთს არა გვაქვს. დადე აქ. ანუ ჩემი ჯერია. 9. შენი ჯერია. ცხრიანები ხო არ ჩემია. 6. 6. აგერ 6. მედი ამოატრიალე? 5. აუ, ეხა თუ კიდე წავაგებ. მოვიგებ. ჩემია, დამიდე. და ჩემი ჯერია. 5. 5. არც ერთს არ გვაქვს. 4. და რაღა დაგრჩა 1 3 7. 1. 5 არც ერთს არა გვაქვს. 3. შენ. 3 მე და 7-იანი დამრჩა, 7-იანი დამრჩა. არ არსებობს, არ არსებობს. ღმერთო, კაი ღბალი მომცა. ღმერთმა კაი ღბალი მომცა რა. всё რა. რა იყო? რა იყო, რა არის აბა ეს? სულ შენ იგებ. რო ვქნა ახლა, მე რას მაბრალებ, გოგო? უიმე. შენი ღბალს დააბრალე. მე ჩემი ღბალს რატომ უნდა დააბრალო? შენ უნდა დააბრალე ჩემი ღბალს. არც მეხმარება, უყურე, მოიგო და არც მეხმარება. მომეცი. აჰა. უცილობლად გამოგვიწერეთ. რათა ბევრი და დიდი ვიდეოები შემოგთავაზოთ ჩელენჯებზე. თუ მოგეწონათ ეს ჩვენი ვიდეოები, დაგვილაიქეთ, დაგვიკომენტარეთ და გამოგვიწერეთ. ახლა კი დროებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის.